ბაძა მე ვარ. ბაძა, როგორ ხარ ბიჭო? კი, გამოვუშვი, როგორც შევთანხმდით. სამი ვაგონია, ხო? 300,000 გექნება გადმოსარეცხი. აბა რა. შენა გინდა იმით დაგირეკო მერე? აი, რო ჩანხარ რა. ხო, სკაიპით, სკაიპით. დღეს მომიტანეს ბიჭო ეს სკაიპის აპარატი. ხო და რა, გავერკვევი ახლა უცებ ამაში და დაგირეკავ გინდა? კარგი, ხო, მეც მაინტერესებს. დამელოდე მაშინ. აბა ჯერჯერობით. ნანა, მოდი რა. გამარჯობა. ვე, ნანა სად არის? ნანა არ იქნება ერთი თვე და მე შევცვლი. აა, გასაგებია. თქვენი სახელი? ნინო. ძალიან სასიამოვნოა, მე დიმიტრი მქვია. ისა, ნინო, ჩემო კარგო, სკაიპით გვინდა დარეკვა და იქნებ რაღაცებში გამარკვიე რა. კი ბატონო, დარეგისტრირება როგორ უნდა? პროგრამა საიდან გადმოიწეროთ? გადმოწერილი გაქვთ და გაინტერესებთ როგორ უნდა დააინსტალიროთ, ხო? ერთ წუთი. აი ეს რა არის? რა? აი ეს ამას მოყვა და რა არის? ეს მაუსია. რა არის? მაუსი. აი რა შემჭირდება? აი ნახეთ, ხო ამოძრავებთ მაუსს. ხო. და ეკრანზე შეხედეთ, აი მოძრაობს, ნახეთ? რატო? რა რატო? რა მაიმუნობაა, კაცო? იქნებ არ მინდა რომ ეს მიყვებოდეს და მოძრაობდეს და. სხვანაირად ვერ დავრეკავთ სკაიპით. კაი, ხო, მიდი, ხო. რაში იყვნენ ამ ხელაფხელს მართლა. მიდი, ხო, მიდი. მოდით დავიწყოთ თავიდან და შევიდეთ მაი კომპიუტერში. აბა მიიყვანეთ ის არის აი აქ კუთხეში. შეხედე მიყვება. შეხედე მიყვება. შენი. სადაო, სადაო? აი აქ, აი მაი კომპიუტერი, ჩემი კომპიუტერი. აჰა. აი მე ვიყვანე, ხო? მიიყვანეთ? რა ვშვები ახლა? მიიყვანეთ? აი ახლა დააკლიკეთ. რა? რა? აი ამ წამს რა თქვი, ახლა გაიმეორე. დააკლიკეთ თქო. ნინო გენაცვალე, ახლა მე არ ვიცი ნანამ ჩემზე რა გითხრა შენ, მაგრამ შვილის ტოლა გოგო ხარ ახლა და ჩემთან არ გინდა ეგეთ რაღაცები, ხო? კარგი, დააწექით. აი დააწექით აქ ორჯერ და შეხვალთ თქვენს კომპიუტერში. დავაწვევი. დააწექით. ორჯერაც შემიძლია. დააწექით. აჰა. ერთი, ორი. სწრაფად უნდა. სწრაფად უნდა. ეს ახალგაზრდა გეჩქარება. სწრაფადაც შემიძლია. აი. აჰა. ძალიან კარგი. კარგი. შევედით მაი კომპიუტერში. შევედით უკვე? დიახ. ესა მარტო მე ვარ თუ შენც შენ უკვე? ორივე. ორივე შევედით? აა. და კიდე ვინმე ხო არ შემოვა? არა. არა? ესე იგი ორკაციანია. კი, ორიანია. მაპატია ნინა. ხო თაზო? რა მესამ, შენ რა ხარ? სადა ხარ? ბულაჩაურში, აა მაგარია, მაგარია. მე მაი კომპიუტერში ვარ. არა, არა. არა, ორკაციანი მაქვს მე. კაი, ეხლა დაკავებული ვარ და მერე დაგირეკავ, ხო? კაი ჯიგარა, აბა. მაპატია ნინო, ხო, სად ვიყავით? მოკლედ მე მგონი აგიხსენით ხო. თუ დაგჭირდებათ მიწერა, აუცილებლად დაგჭირდებათ კლავიატურაც. როგორ უნდა მარტივია ყველაფერი, აი A-ს დაწერა თუ მოგინდება დააჭერთ A-ს, B-ს დაწერა თუ მოგინდება დააჭერთ B-ს და ხშირ შემთხვევაში დაგვჭირდება shift-იც. აი მაგალითად S-ს რო წერთ, S ხო აჭერთ და შ-ს შემთხვევაში უნდა გამოიყენოთ shift-ი. აჰა, შ-ს შემთხვევაში გვინდა shift-ი. დიახ. იგივე პრინციპია ჩ-ზეც. ხო, ნუ ჩ-ს შემთხვევაში გვინდა shift-ი. რანაირად მიყურებ ნი რა. არ იცოდი ხო? ვაჟას მისამართი. ხო, აი მე მესამართი აი აქ არის, ეს მე მესამართი აქ არის, ხო. და ესე იგი ახლა შენ პირდაპირ ჩელიაბინსკში ესე? დიახ. და აი ეხლა ეს ამდენი ღილაკი რო არის, ეხლა მე ეს ყველაფერი დამჭირდება? თქვენ არა. აბა შენ დაგჭირდება? დიახ. ანუ მე არ დამჭირდება და შენ დაგჭირდება? შენ რამე ქალურია? გავიდა უკვე. გავიდა უკვე? აი. რას აკეთებს ახლა? ფიქრობს. რას ფიქრობს? დრო ჭირდება ცოტა. ცუდ დროს ხომ არ შევაწუხებ? არა, აი ირეკება უკვე. ირეკება? ესე იგი ეს პირდაპირ ეხლა ჩელიაბინსკში წავიდა ეს? დიახ, დიახ. ვაჟა გამარჯობა ბიჭო. ჰე, როგორ ხარ? აი მე შეხედე როგორ მოტეხილია რა, ნახე რა ნელა მოძრაობს თან შეშდება შიგა და შიგ. ინტერნეტი ჭედავს ბატონო დიმა. რა ინტერნეტი კაცო, შაშა ქონდა ინფარქტი და იმის რა. კარგით, მე დაგტოვებთ. ყველაფერი აგიხსენით. ხო, რა. აღარ არის საჭირო. ხო, დიდი მადლობა. კარგით, თუ რამეა დამიძახეთ. ნინო არ წახვიდე, ნინო არ წახვიდე არა. არ წახვიდე ნინო. აქ ვიტრიალე რა, მაინც სკაიპია ხო იცი რა ვიცი. იყავი აქ ხო? აქ ვარ.